ფანდოკას მჭირდება რა, ფულია შესაძლებელი ახლა ბესიკას ყორ გაუშვი ხო? მიდი რა გთხოვ რა. რა ფულია შესაძლებელი? ისი თქმა გინდა თინა პირდაპირ მითხარი რა. ასე ვერ ვითანამშრომლებთ რა ლევან რა. მაგდე? როგორ გავხევიდო? ამას გამიმართა. 1000 ლარის მოდი არ გვაქვს? ბიჭო მეც მაგარი გამიზეს ეს. იდოქში. აქ თუ გადაეყრები დაგბრიდავს. იმენა დაგბრიდავს. კაროჩე იგა. მე დავითას ვნახავ რა. გაიგე? გაგზავნა დამოწმ ნაწილებზე. მე გავაგზავნე. აუჯი გარი ხარ, იმიტომ რომ ამომივარდა მე თავიდან. ბიჭო ეკი არა იმას აღარ შეხვდებით. ვის? იმ სერვის ცენტრის ტიპში. რაზე? ბიჭო გუშინდელი შეხვედრით რაღაცა ცოტა უკმაყოფილობა რა. ბიჭო ანუ იმ პონჩში რომ ეხლა ამაზასთან ერთად თან ვერც ვიაქტიურე რა წესი რაც მინდოდა რაღაცა და რა შევხვდეთ რა. რავი ხა მე ვაფშე არ ვფიქრობ ეგრე, კი არა პირიქით. მაგრამ ნახოთ რა ეხლა სად გვიჩქარება მე შევხვდებით რა. ალო. ზუკა როგორ ხარ? კარგად თათია შენ? კარგად. დღეს რა შევხვდეთ შეგიძლია? დღეს კი რომელ საათზე? ჯერ არ ვიცი, მოგწერ დროს, კარგი? ოკეი, ეგრე ფლან. ვინ იყო? თათია. შენ რა სერიოზულად ხარ, ხო? სერიოზულად საქმის პუნჩში. ხო, ეხლა არ გისხმობდე მაინც საქმის პუნჩში. შენ როდის ჩამოხვედი? არ წავსო ვარ. ბილეთები და ფული მომპარეს. მამა, მზად ხარ? გელოდება დედა. ხო. წამო. დღესაც წამომიყვანე რა სკოლიდან. რაღაც პატარა საქმე მაქვს და თუ მოვასწარე აუცილებლად წამოგიყვან. 4-ზე, ხო? ხო, ცეკვა ვიცდება. აუ, ვინ ფუთუშებსაც გავიაროთ რა. გავიაროთ, თუმცა თავარია რომ მოვასწრო რა. კარგი? კაი, ჩათესავიღებ და უთხარი რომ ბახას ნახვა უფრო მნიშვნელოვანია შენთვის ვიდრე ოჯახი. იცოდეს ბავშვმა სიმართლე. აუ, მაგა გეხვეწები, დაამთავრე რა ამ თემაზე რა. არა, დათო, არ დავამთავრებ არასდროს. თავის დროზე არ უნდა გავჩუმებულიყავი. შეიგნე რა, რომ მე მარტო ფულის ამოღება მინდა და არა იმ ახრის ნახვა რა. მაშინაც ეგინდოდა ზუსტად ახლა რა იცვლება. მაგა გეხვეწები რა, ნუ გამომიყვან წყობილებიდან, კარგი? მე კაი ხანია გამოსული ვარ წყობილებიდან, დავიღალე შენი შარებით. და ეხლა თურქეთში თუ წახვალ, საერთოდ ვეღარ მოხვალ აქ. გაგშორდები არ მაინტერესებს. ო, შენ მე ვინმეში ხო არ გეშლები, ჰა? შენ თანამშრომლებში ხო არ გეშლები, ერთი ძალიან მაინტერესებს რა. წავედი.
ვა. მეგონა. გაიცანი ვაკო. გეგეშა ბიჭო მარტო ხო? ბიჭო კი ხო, ბალარია. ბიჭო ხო სოფელში არიან ჩემები გასულები კი არა და ეხა წავიდნენ გვიგულავია და ეგა. გაიხატე რა ჩემო ზღვა გააძრე რა თომოს გა. ბიჭო ეხლა მოშინაურდით ბიჭო რა არის ელესდე შეჩემba ხო გითხარი იცი რა მაგარია მე ბედნიერების პიკია რა ბიჭო просто რო არ მაგასინჯოლია აი რა დაუფიზულას რო გაგიხსნის აი ძალიან გაგისწორდება ნახავ რა ბიჭო ეგ ფაქტი ჩამოვიდა გუშინ რა ხო ზე ხან ამან შემცას ან ამარ გამოვიტანე კიდე მე შეგიცი შეჩემba რა მექნება მარტო მეტარებინა აი მართალი ხარ აი ეგ არის მაზარია ბიჭო ხო და ანუ მე და თაკო გამოვიდით იქიდან რა ხო ზე თეატრიდან რა ამან უნდა მირეკა რა და ხო დავტოვე მარტო რა და იმედ მაგრად გაუტყდა რა და ეგრევე თუ წამოხვედი გაუტყდებოდა არი თუშ მე ვებასე რო საღამოს რო დედა ჩემი იყო ვითომ ცუდად და შენს თუ კითხა იგუთხარი რაც მომას გაბიცა მაზარია მოვიხოთ ხო ო ბარა მაზარია ბიჭო და რამდენი ხანი მაქვს кайფი არჩი 4-5 საათი რა მაგრამ 2 საათი ხარცმაო აი პიკზე იმედა ძალიან მაგარი რამე ძალიან მაგარი ბიჭო რომ მოვიხოდებით მე სადმე გავიდეთ რა ბიჭო ხო მაგრამ მე პროსტა არ მცალია შეჭი რატო და ჯეჯეს ველოდები უნდა ამოვიდეს კაი იტოპში მოვიხოდებით რა რაღაც გადავწყვეტ ბიჭო ტრიან დავდო შენ გაჩუმდი მე ველაპარაკებ შენ რა იცი რა უნდა უთხრა რაც შენ იცი ხო ვნახე აგერ სად არის ხლამდე ხანსა საქმე აქვს ალბათ მოვა ო მე უსაქმური მნახა ხო იცი შენ აქედან სახში მიეთრიე დროზე გაიგე სად წავალ რა ვიცი რა გენდობა კაცი რო სახლი დაალაგე რომ მიხვალ გაიგე გუშინ არ დავალაგე მე ერთი დღის დაალაგებული იყოფა უკაცრავად გალოდით გამარჯობათ ნინი გუში რომ დამერგი დავზანდით უთებ ბერგიცანი ისე უცებ წახვედი რომ აღარც ველოდებოდი თუ ისევ გამოჩდებოდი იცით დავაქორწინეთ და აღარ გამოდიოდა აქეთ იქით სიარული მართლა გილოცავთ დიახ და ახლა რა შეა საქმე რატომ ჩამობძანდით ისეთი უბედურება დაგვაქვს სწავლის გაგრძელება მინდა თან თბილისში გადმოვედით უკვე და ძალიან კარგი მაგრამ ახლა ისეთი პერიოდია რომ ასე უცებ არ ხდება რაღაცა პროცედურებია გასავლელი ყველაფერს გავაკეთებ თუ გამოცდებია ჩასაბარებელი ჩავაბარებ არა გამოცდები არა მაგრამ ახლა ისეთი პერიოდია რომ შუა სემესტრიდან ვერ ჩაქსვავ სტუდენტის სტატუსი შეჩერებული გაქვს და აღდგენა არ შეიძლება ქალბატონო თინა ეს ისეთი მდგომარეობა რომ ნამდვილად გვეკუთვნის შეღავათი დამიქრივდა ეს ახალგათხოვილი ბავშვი ძალიან მწუხვარ და არ შეიძლება ისევ იმ კურსზე რომ დავსვათ იცით რა მე ძალიან შევდივარ თქვენს მდგომარეობაში მაგრამ ასე არ არის შეიძლება რომ ერთი ვარიანტია იქითა სემესტრიდან გააგრძელოს სწავლა რა თქმა უნდა თუ თანხას გადადეთ კი გადავიხდით აუცილებლად ну მაშინ მანამდე შეგიძლია თავისუფალ მსვენელად იარო სტუდენტებიც მოგეხმარებიან სწავლას რომ არ ჩამორჩე მე მგონი არ უნდა გაგიჭირდეს ანუ შემიძლია ლექციებზე ვიარო კი შეგიძლია რომ ლექციებზე იარო ეგრე რა გამოვიდა რომ ერთი წელი გაუცდება არა ქალბატონო ერთი წელი არ გაუცდება ერთი სემესტრით მეც გაივლის ეგ არაფერი ძალიან მიხარე რომ სწავლის გაგრძელება გინდა ოჩა ძლიერი გოგო ხარ ფული ახლავე უნდა გადავიხადოთ არა დედა არა ქალბატონო თანხის გადახდა ახლავე არ არის საჭირო შენ შეგიძლია დღეიდანვე დაიწყო სიარული ლექციებზე თუ გინდა ხვალენ არ ვიცი როგორც შენ გინდა არ არის პრობლემა უკაცრავად იცით ანუ კუბას ხეთ ჩვენ გავალთ უკვე წავალთ კარგად ზანდებოდეთ დიდი მადლობა კარგად ზანდებოდეთ ძალიან დიდი მადლობა ნახვამდის ნინი ხათუნ არ არის კი ოთახში რა ვიცი კარგად მთელი დღე არის მუშაობს არც გამოსულა საჭმელად აი იქნებ გადაიტანოს ხო ჩვენ რა ვქნას დღეს რა ვიცი მოვიფიქროთ სადმე გავიდეთ რა ზე გავობა
აი შევიდე. რა ვფიქრობ დღეს რა გავაკეთოთ? მე ვიცი. ჩემთან ავიდეთ, დავდიოთ და მე სადმე კლუბში გავერთოთ რა. შენთან? ხო, მამა ჩემი შემოვიდიგე. რა გილოც. როგორე? აუ რა ვუთხარი. ჯონათანი თუ სენეგალში წავიდა რა ჩემი ბრალია თქო, მეც ხარ წავყვებოდი თქო. ცოტა ჩაუწიე რა გეხვეწები. და თუ ესე ზედმეტი ვაფშე წავალ სახლიდან თქო. ხო, და გამოცდაზე რა? იგივე რა, მეტი არ შემიძლია, რაც შემიძლია ის მეცადინე მეთქი. თუ გინდათ მომკალით. მაგარი სპექტაკლები დაგიდგა. ება რა მექნა. ხო იცით რა, ვერ ვიმეცადინებ ამ ინგლისურს. ხო, მართალია. ხო და უნდა აღნიშნოთ რა. ხო, ახსენიში ამბობდნენ მომიგოთ. ხო, კერისაც ვეთყვი. კაი ვთხარი. საკერის ამითხარ რომ რაღაც ახალი ბარი გაიხსნაო რა, წავიდეთ. იცი რა მაინტერესებს, ერთი კითხვა მაქვს რა. ასეთ ხმაზე თუ უსმენს ვინმე სადმე მუსიკას. კაი. ამიხსენით, ნუ, შენ მაინც ხო იცი რომ მუშაობ. კაი. მე ხო გავგიჟდი იქ და ნუ ალბათ მეზობლებით ცალკე გაგიჟდნენ. გამშვიდი დედა რა. იცი რა, ვიფიქრე რომ არ გამოვალ ჯერ თქო, ალბათ თვითონ მიხვდებიან თქო, მაგრამ ნუ ვერც ერთი ვერაფერს ვერ მიხვდით და. ჩაწეული გქონდა დედა ხმა და არ მეგონა თუ გაწუხებდა რა. ამას ჩაწეული არ ქვია. კაი. გავალთ ჩვენ ხო? გავალთ. დედა. რა ხდება დედა? რა არის, ცოტნე არ იცი რომ მუშაობ? ხო იცი რომ მთელი ღამე გავათენი არა? და ორი მაგდენი მაქვს კიდე გასაკეთებელი. გავიგე, მაგრამ უხერხული იყო გოგოებში. აი მე ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად. ეს თედო კიდე არიღებს ამ ტელეფონს რა. თედოს გარ აღა გინდა. აი ის მინდა რომ ექიმი რო ხარ ტელეფონი არ უნდა კონდეს გამორთული. იქნებ რა ჭირს პაციენტს. კაი, წავედი მე და მოვალ ცოტა ხანში, კაი? როგორ ხარ? კარგად, შე? რა ვიცი, ჩამოვედი და ისე ვაპირებ სწავლის გაგრძელებას. ხო. ხო, სტუდენტის სტატუსი უნდა აღვიდგინო იქით სემესტრიდან. ხვალიდან მივილი ლექციებზე. შენაშობი. ხო. რა დაიმართა დედანიას? აუ არ ვიცი რა. ეთყობა რაღაცაზე გაღიზიანებული იყო და მაგიტო გაბრაზდა თორე ხო ჯარა გიბეთი რომ ჯარა მუსიკის გამო ეს პანიკები აეტახა. მაგრა გამიკვირდა რა. ბოდიში რაც უნდა გამოვიდა ძალიან. აი რა ბოდიში ხარ გაგიჟდი, რა დაემართა? გარეგნულად კარგად არის, მაგრამ ისე ძალიან ცუდად არის რა. თან ახალი გატაცება აქვს ეხა რაღაცა. აი რესტორანში რო ნახე ფსიქიატრი იმას გადაეკიდა რა. გადაეკიდა რას ნიშნავს? რა ვიცი, გონია რომ იმას მოწონს რა და ესეც ბედნიერი არის მაგითი რა. და არ ვიცი რა. რა მე ფსიქიატრია. არაფერი პირდაპირ უნდა უთხრათო რა ყველაფერიო რა მე არ ვემხრობი მაგას რა. იმისიც მესმის ეხა რა ოჯახი ყავს და არ ჭირდება ეგეთი რაღაცეები. არ ვიცი რა უნდა გავაკეთოთ. ძალიან ცნაურია. რა უნდა გქნათ ახლა? არ ვიცი რა, ზე არა. ვანი წავალ მარა და იყავით. 2 წუთი დამელოდეთ ხო რა. კაი, არ ინერვიულო შენ რა ისაც ამდენი რაღაც გადაიტანდა და შენ მე ამასაც გადაიტანს. ხო რა ვიცი, მეგონა რომ კარგად იყო და თურმე ამის ხარჯზე რა. შენ რა იცოდეს ესე დატოვოთ ყველაფერი როგორც არის რომ ხდება. არა, არ შეიძლება ექიმა თქო მე უარესად იქნებაო რა. აი, ამაში თუ დახმარება დაგჭირდა მითხარი ხო იცი და დღევანდელზე კიდე არ ინერვიულო ჩათვალე არაფერი არ მომხდარა. ხო, ჩეპესი გამიტყდა მაგრად რა. აი, ჩეპეს მე ვეტყვი ხე რაღაცა. თან ხო იცი რომ ეს ტიპი არის რომ რაღაცა ეწყინოს ხო. კაი, მადლობა რა. აი, მადლობა ხარ გაგიჟდი. თაიგული საჩერია რომ შევკვეთ ხო არაცი. თაიგული? ხო. ყავლებს თაიგული? ხო. მე მგონია ვაინთა შეიძლება რა თქმა. არ დაიკიდე რა არაფერი ამ. კაი, ავალ მე რა არ მინდა რომ მარტო იყოს, კაი. კაი, მიდი კაცი, დამირეკე საყამო. კაი. რა? აუ რავი, რაღაცას ყოფილა გაღიზიანებული და მაგიტო გაბრაზდა. ვისა ცოტა სტრანიკალია რა დედამისი. ნაი, არა. საღამოს რა გადაწყდა? აუ საღამოს ვერ წავალ ჩემ, იმიტომ რომ ცოტნე ვერ წამოვა. ძალიან მაგრა მინდოდა რა. კაი რა ვქნა, წადით შენ და კერესა. ოკ.
აჰა, იმ კვირისთვის გადავიტანოთ. ბაქოდან? ნუ, ფულზე რა ვთქვა? აუ რა ვიცი, დავალაპარაკები ნონეს და რაღაცას მოვიყვებით რა. სალაპარაკო მაქვს. ჩვენ გავალ შევჭამთ რა რაღაც. თქვენ მე მათხოვარი გონი ვართ, ხო? მოიცადე, რაზე მელაპარაკები ვერ ხვდები. რა რაზე გიორგი? დედა შენი რომ მოვიდა და ფული მომიგდო, მაგაზე გელაპარაკები. რა ფული დია? უთავს ნუ იდები ლეფი, თომ არაფერი არ იცი გიორგი. დია, მართლა არაფერი არ ვიცი და თუ არ მეტყვი, არც მეცოდინება. დედა შენი მოვიდა გუშინ ჩემთან სახლში. და ამიხსნა რომ შენი შესაფერისი არ ვარ, შენი ოჯახის შესაფერისი არ ვარ და მომცა ეს ფული რომ წავიდე შენთან შორს. მოიცადე, რას ამბობ, რომ რუსუდანი იყო შენთან მოსული და ფული მოგიტანა? ხო, გიორგი, სწავლის გაგრძელებას აპირებო და ბარე მაიღეო. ვინ მიაწოდა ეს იდეა თუ არა შენ, ა? მითხარი ხო? დია, დაწყნარდი მე არაფერ შუაში ვარ. შენ შეიძლება არ გჯერა ეს, მაგრამ ესია. მე არ ვიცი მაგას ვინ უთხრა, ან საერთოდ საიდან მოიტანა ეგ. შენ ხვდები ჩემთვის რა შეურაცხყოფელია ეს ყველაფერი, ა? ქალმა ფაქტიურად ქრთამი მომიტანა, რომ შენ დაგშორდე გიორგი. კარგი, დაწყნარდი. ვიცი რომ ძალიან შეურაცხყოფილად გრძნობ თავს, მაგრამ ის რამ გაფიქრებინა რომ მე ვარ ამ ყველაფერში შუაში ვერ ხვდები. არ ვიცი რა უნდა ვიფიქრო. არა შეიძლება მე ყველაფერს ისე არ ვაკეთებ როგორც შენ გინდა. და ზოგადად სწორადაც არ ვიქცევი, მაგრამ ის როგორ დაუშვი რომ შეიძლება რუსუდანი მე გამოგზავნე შენთან. შეიძლება შენ არ გამოგზავნე. არა შეიძლება თავისითაც მოვიდა, მაგრამ მე არაფერი ვიქცევ. არა, ესე გაგრძელება აღარ შემილია რა, აღარ შემილია. მომისმინე, მე მგონი აჯობებს რომ რაღაც პერიოდი ერთმანეთს არ შეხვდეთ გიორგი. ორივე გაგიჟებულები ვართ, სულ ჩხუბობთ. მეც დამშვიდდები, შენ კიდე სახში მოაგვარებ რაღაც სიტუაციებს, გაარკვე, ხო? მოკლედ რა. გავიგე რომ შენი ოჯახის შესაფერისი არ ვარ, მაგრამ ამდენსაც არ ველოდი დედა შენისგან. ეს ფული დაუბრუნე. მოკლედ, ერთმანეთს არ ხვდებით, არც მირეკავ. და მე გადავწყვეტ რა მინდა და რა არა. ბიჭებს ბოდიში მოუხადე ისე შემოვარდი გიჟივით, ვერც მივესალმე. წავედი რა მე რა. მოდი, ლეილა. რა შვები როგორ ახარ? რა ვიცი, არა. რა შვები? რა ვიცი რა, დილიდან Skype-ს უტრიალებ და ვერაფრით ვერ შევედი. ქეთი უნდა შემოვიდეს ცოტა ხანში და სახელი ყარ დაგავიწყე. არა, ჩავწერე სახელი ყველაფერი. ადრე პირდაპირ შევდიოდი ხოლმე და ვერ გავიგე. ვაკოსაც ურეკავ, გამორთული აქვს დაკავებული, ვერ გავიგე. იზიკოს ხო ველაპარაკებოდი, ვიცი მე მგონი. ხო, ის ჩაწერილი მაქვს უკვე ყველაფერი. გაგახარებს ღმერთი. შენ რები გწოდნია. ხოდა ხა ცოტა ხანი შემოვაქეთი და დაველაპარაკოთ. სულ კითხულობს, იცი? რა იყო ლეილა? რა დაგიმართა? არა ვარ ნანა კარგად. რას ნიშნავს არა ხარ? გეხოცა ბეონს არავის არ უთხრა. რა მოხდა? თირკმელზე აღმომაჩნდა სიმსივნე. რას ამბობ ლეილა? აი რომ ამბობდი მტკივა, ესო ხერი თქვა. ვეღარ დავაყენე საშველი იქით რომ მივსულიყავი. ვიფიქრე ტყილამ ჭყიპავდნენ წამლებით და მე რა ისე რომ მითხარი გავიკეთე ის
მამოგრაფია და აი. მოიცადე. აქამდე რატო არაფერი არ მითხარ? დიდი ხანია, იცი? არა არც ისე. შენ გეუბნები ახლა პირველად. ხო და მინდა კიდე ვიღაცა სხვა ექიმთან მივიდე და იქნებ ქეთიმ სიტყვა შემაწიოს. კი, როგორ არ შეგაწევს, მაგრამ მოიცადე, მაკამაც არაფერი არ იცი? არა, არ იცის ჯერ არაფერი არ მეკმადა. რა ვიცი, ლეილა, მე მგონი იქნებ უთხრა, მაინც უნდა იცოდნენ და ერთად უნდა მოიფიქროთ აქ რაღაცა, რა. უნდა უთხრა, მაგრამ რანაირი სათქმელია ნანა, გამიგიჟდება ბავშვი. ესმის. კიდე დათომ არ მინდა ინერვიულოს იმ ვიღაც ბიჭებს არ გადაეყაროს კიდე სადმე და უარეს უბედურებაში არ გაყოს თავი. ეს რა იმ ბიჭებს ვინც დააჭერინეს, ხო? სიდისოები. ნანა, დათოს რამე დაემართოს, ეს ბავშვები მრჩება უპატრონოდ. მაკამ დედა მოუკვდეს ისედაც ამდენი უბედურება გადაიტანა ჩემს გამო. მესმის, მაგრამ ეხლა იცი რა, მთავარია რომ შენ სერიოზულად უნდა იმკურნალო. აი ხა ქეთი რომ შემოვა, დაველაპარაკოთ, აუხსნათ სიტუაცია და გვეტყვის როგორ და რანაირად უნდა ვიმოქმედოთ, ხო? ლეილა, ყველაფერი კარგად. აი ნანა, კარგი. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი კარგად იქნება. ასე ადრე მოხვედი? ხომშვიდობა. დიასთან რა გინდოდა? გიორგი, ახლა მომისმინე. მე შენთვის კარგი მინდა. და ამას გვიან მიხვდები და მადლობას. პირველად რას ეძახი შენ კარგის კეთებას? ფული რამ მიგატანინა დიასთან? ან საიდან გაიგე რომ მიდიოდა? ფული მივეცე, ხوار წამირთმევია. სწავლის გაგრძელება უნდა და მე კიდე სიკეთე გავაკეთე. 5 წელი რო აგროვოს ვერ შეაგროვო. და შენ ვინ კითხავს ის ფულს შეაგროვებს თუ არ შეაგროვებს? შენ ვინ კითხავს? ნუ ყვირი ხარ. უსუდან აიღე ეს ფული და შეიგნეთ ორივემ რა. რომ არ შეიძლება ზოგადად ფულით რაღაცების კეთება და ვიღაცების მოსყიდვა, გაიგე? არ მაინც ვერ გავიგე რა დავაშავე რა. მე ვაიძულე წადით, ხო? რა ისი არაპირებდა წასვლას? აი ეგეც არიცი რა. ეგ რა ურთიერთობა გამაგე. მოდი რა, მე თვითონ გადავწყვიტავ ვისთან საერთოდ როგორი ურთიერთობა უნდა მქონდეს, გასაგებია? იცი რა, როცა შენ ვერ ერკვევი რა და როგორ გააკეთო, მაშინ ჩემი ჩარევა არის საჭირო. და შენ იცი როგორ უნდა მოიქცე? ან როგორ უნდა მოიქცე? შენ ვაფშე გინდა რომ ყველაფერი ისე გაკეთდეს როგორც შენ გაწყობს და ამით ვინმეს არ ალდება, მაგრად ფეხებზე კიდია, ხო? არ გწხვენია. არ მწხვენია. იცი რის მწხვენია? დღეს დიასთან რომ მივედი და ფულით რო დამხვდა. აი მაგის მწხვენია კი. კარგი, დაწყარი და მე ვილაპარაკოთ. აი აზრი მითხარი რა მე ლაპარაკის. იგივეს არ მეტყვი მე? გიორგი, ეხა არ არის ამის დროს სტუმრებს ველოდები. ვინ სტუმრებს ველოდები? კაი, მოდი. ვითამაშოთ და დავანახოთ სტუმრებს, რომ ყველაფერი კარგადაა, იდეალური ოჯახი გაქვს და სინამდვილეში რა ხდება ოჯახში არავის არაფერი არ დაანახო. გიორგი, ძალიან გთხოვ, თავი ხელში აიყვანე და იმ ქუჩის ქალს ნუ გადამაყო. აი რა უნდა გელაპარაკო ამის მე? მერე ვილაპარაკოთ, მოვიდნენ უკვე. მოგზაურობ. გაიცანი გიორგი. გიორგი, ჩვენ ვიცნობთ უკვე ერთმანეთს. საიდან იცნობ? საერთო სამეგობროდან. ეს თემია გაიცანი ჩვენი ფოტოგრაფია. სასიამოვნოა. მოგზადით. ბაშო დიდი ბოდიში მე უნდა წავიდე რაღაც საქმე მაქვს, ხო? გასწავლეთ. კარგით, მოგზადით. შევიდეთ. იძინავს უკვე. დათო ჩაუწერა. მოიცა ლეილა დამთავრდება და მალე მთავრდება. ჩაუწერა რაღაცაზე უნდა დაგელაპარაკოთ. ლეილა მოვისმინე. ვიცი რომ მაგრამ ნერვიულობ და განისტი რა ამ ამბობს, მაგრამ მეც მაგრამ ნერვიულობ და მაცადე დათო ერთი წუთი სხვა რაღაცაზე უნდა დაგელაპარაკოთ. მომისმინეთ ორივე. თქვენ იცით რომ მე მთელი ჩემი ცხოვრება
ოჯახზე ვზრუნავ. განსაკუთრებით ზურიკოს სიკვდილის შემდეგ. ერთადერთი საზრუნავი მაკა იყო. ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ ობლათ არ ეკრძნო თავი. ლიზიკოს დაბადების შემდეგ მთელი ჩემი ყურადღება იქით იყო მიმართული, რომ ბავშვს არაფერი არ მოკლებოდა, არც სწავლა, არც განათლება, არც ჭამა, სმა, ჩაცმა, დახურვა, რა ვიცი მე. ვიცი, ლეილა, ვიცი რა. ხო და რო იცი, ხა გაანებეთ ერთმანეთის ჯინაზე რაღაცების კეთებას თავი. დათო შეეშვი შენც იმათზე დევნას. არ მინდა რომ ლიზიკოც უმამოდ გაიზარდოს. და შეიგნეთ ორივემ, რომ ერთადერთი საზრუნავი არის ლიზიკო. ორივემ უნდა იფიქროთ ლიზიკოს მომავალზე. მართალი ხარ. ნელ-ნელა დაალაგდება რა ყველაფერი. რეფსი ძახი რა. იმას ვიძახი, რომ დიდი ხანი მე აღარ გეყოლებით. არც თქვენ და არც ლიზიკოს. კაი ლეილა, რეებს ამბობ რა. ექიმთან ვიყავი გამოკვლევებზე. პასუხები მოვიდა. სიმსივნე აღმომაჩნდა. დედა რეებს ამბობ. ხო ეგრეა. კაი დაიკიდე რა ფულის დედაც მოყვა. ადარჩენი. ეგრევე რატო არ დაიგე? იქნება რაღაცა გვექნა, ბიჭო. ბიჭო, ხო გითხარით რა, უეჭველი მეგონა რომ დილამდე იპოვიდნენ და აღარ განერვიულეთ რა. და ძაღლებმა რა, ანუ კამერებზე არაფერი არ ჩანსო? ბიჭო, აზრი არა, ვერტყვა დაგეგმილი ქონდა რა, ისე ქონდა დაგეგმილი რომ კამერებში არსად არ ჩანს, თო. მაგის დედაშვებიც მე რა. მე დავარეკავ ბაქოში და მოვაგვარებთ რაღაცნაირად რა. დაიგე. ზაზა გავაცანი ჩემებს. მე მოეწონა? კი, მოეწონა. ძალიან ნერვიულობდი და ჩემზე ვფიქრე, ხა დაიწყებს ეს არ მომწონს, ის არ მომწონს, მაგრამ არა. მე რა აქ ხა დასაწული ზაზა. რა ვიცი, არაფერი. სია. რა ზაგიქრობ? კი, წერს საკითხავი ხა. თითოსგან არის. ბიჭო, მაგარი აპასნი ხალხია, ხო ვიცი, დროზე თუ არ ჩააბარი, მაგრად დაგვენწრები. ვიცი. ამის უჩემს. აუ, დავიყალე აქ შემდეგ წამორა სხვაგან უყუროთ რა. შენ თავდახში წამოწვეთ. ლეილა, მომისმინე, შენ ხო შენ პირდია რა? ხო შენ პირდი. ხო და ეხა აზრს ნუ შეიცვლი ძალიან მტყარ. კაი ბატონო. გამოყვებით ექიმთან. მაგრამ ოპერაციას არ გავიგებ.